Тимошенко, საკითხი მნიშვნელოვანია დასავლეთისთვის. მერაბიშვილი, საკითხი კი მნიშვნელოვანი გახდა აღმოსავლეთისთვის. არავის ვამ შეკითხებს იმაზე, თუ რატომ დაიწყო მთავრობამ გამოძიება. აქ საუბარია იმაზე, რომ ციხეში ზის პიროვნება, რომელიც არ გარბის ქვეყნიდან და არ გაურბის პასუხისმგებლობას, რომელიც იყო მთავარი საპრეზიდენტო კანდიდატი და როდესაც ზეიმობ თავისუფალი არჩევნების შეტარებას კანდიდატი ციხეში იჯდა. მე არ მგონია შეერთებული შტატები ამით დემოკრატიას ხელს უწყობდეს. ქართველები მხოლოდ ერთ გზამილს ხედავენ. თუ ხარ საკმარისად გაბედული, რომ ხელი შეუწყო ფუნქციური ინსტიტუტების მშენებლობას, მოახდინო დასავლური ღირებულებების პოპულარიზაცია, დასავლეთი პასუხობს იმით, რომ თუ დაკარგავ ძალაუფლებას და ხვდები ციხეში, შეერთებული შტატები შენს დასახმარებლად არ მოვა. That is not to say that President Saakashvili and his government. შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი და მისი მთავრობა ყოველთვის საუკეთესოები იყვნენ. ჩვენ ვაღიარებთ მათ დაშვებულ შეცდომებსაც და ვარდების რევოლუციიდან 10 წლის მანძილზე ნათელია, რომ ქართულმა ხალხმა გადადგა ცვლილებებისთვის კიდევ ერთი ნაბიჯი. ცხადია, მათი მოლოდინი ახალი მთავრობის მიმართ ისეთი მაღალია, როგორც არასდროს და ასეც უნდა იყოს, რადგან საქართველოს ისე ურჩება პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური გამოწვევები და გასაკეთებელია ბევრი რამ ქვეყნის დემოკრატიისა და ეკონომიკური რეფორმებისთვის. თუმცა ბოლოდროინდელი მოვლენები არ არის ისეთი, როგორცაც ჩვენი აზრით ქართველი ხალხი ელოდა და იმსახურებდა. მთავრობის ზოგიერთი ყოფილი წევრის დაკავება და გასამართლება ჩანს შერჩევითი და პოლიტიკურად მოტივირებული. სამართლიანობა უნდა აღდგეს და კანონი დაცული იყოს, თუმცა სამართლიანობის აღდგენამ უნდა გააძლიეროს დემოკრატია და კანონის უზენაესობა და არ დააზიანოს ეს პრინციპები.